კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო შემთხვევა არის წილადების ნაწილებად დაშლის და განშხოვებული ძინავიდებებისგან და მოდი მაგასაც გავაკეთებ. ესე იგი, გვაქვს თქო 6x² - 19x და +15. ეს კაფოფილი. თქო ასეთ რაღაცაზე. x - 1, ანუoverlineoverline გამროლებად დაშლის გავაკეთებ. გამროლებული x - 2-ის კვადრატზე. რა უნდა გავაკეთო ასეთ შემთხვევაში? эх ладно ратом сувам asset-ის კითხოს ან შეიძლება თავიდანვე ცხადი არის რატომ არ გამოდის მარტივად ეს მარტივად ра პირდაპირ იმევე ლოგიკით როგორც ახამდე ვაკეთებდით რომ დავწეროთ უბრალოდ салصالკე ა * (x - 1) + b * (x - 2) + c * (x - 2) ასეთი რაღაც რომ დავწერო b და c უბრალოდ შეიკრიბება და მექნება a * (x - 1) + b + c * (x - 2) ანუ რეალურად დაიკარგება აქ რაღაც. აა დავკარგავთ ხარიშს, ხო? ასე რომ არ გვვაწყობს ესეთი ვარიანტი. ماشي როგორ უნდა მოიქცეთ? Ну შეგიძლიათ, შეგიძლიათ თქვენც თუ მოიფიქროთ რატომ არის ასე? საერთ ინტერესу არის ამაზე საფიქრალი. მე უბრალოდ ამაზე ფიქრდება, მე უბრალოდ გეთყვით, როგორ უნდა გავაკეთოთ ესეთი სავარჯიშები. ასეთი ამოცანები უბრალოდ. უნდა დავშალოთ ასეთ სტილში. აა გავაყופיლი x - 1-ზე ++ b გაყოფილი x Ech, riz, - 2-ზე და პლუს ამას c-гаყოფილი x - 2-ის კვადრატზე. ახლა რატომ x - 2-ის კვადრატზე? თითქოს უცნაურია. მაგრამ სინამდვილეში ეს არის ძალიან ლოგიკური. თუ განხსოვთ, წინა მაგალითში, წინა ვიდეოში, როცა გქონდა ნიშნელში გამოსახულება, სადაც იყო x მეორე ხარისხში, რიცხვxlabelში გვჭირდებოდა bx + c. ამ შემთხვევაში ზუსტად ერთი გამოვა იტომ რომ რომ galaertnišneli, anot ay es 2 და შევკრიბოთ. საჭირო არის რომ b-ც და x-2-იც გამომრავლოთ x-2-ზე. და მაშინ ექნება b გამრავლებული x-ის რაღაცნაირ ვარიანტზე + c, რომელიც თავისუფალი იქნება. ანუ es, აი ამათი შეკრება დამსგავსება სიტუაციას, სადაც მრიცხველში ექნება bx+c-ს სტილში რაღაც და მნიშნელში ექნება მეორე ხარისხის მრავალწევრი. ანუ სხვაგვარად რომ თქვა, ამათი ნამრავლი იქნება რაღაცა გამრავლებული x-ზე + რაღაცა გაყოფილია x-2-ის კვადრატზე. ეს არაფერს არ დაარღვევს, იმიტომ რომ ხარისხებს შორის განცხოვება იქნება ზუსტად ისეთი, როგორც აქ არის. აქ არის მეორე ხარისხი და აქ გვაქვს ყველაზე მაღალი მესამე ხარისხი, აი x-ი რომ x-კვადრატზე გამრავლებაა, ხო? აქ კვადრატი შეგვაქვს ეს. და აქაც ზუსტად ეგ გვექნება, გვექნება x-ის პირველი ხარისხი და აქ გვექნება აა x-ის მეორე ხარისხი. ასე რომ, უნდა მოიქცეთ ზუსტად ასე. და მოდი ეგრეთ წავმოიქცევი. მოდიoverline-ს გაერთნიშნელიანებულს ჩავწერ. ესე იგი, გაერთნიშნელიანებული გამოსახულება ეს იქნება ასეთ შემთხვევაში. რაცა მაქვს, რაცა მაქვს x - 1 გამროვებული x - 2-ის კვადრატზე და 0-თ. x - 2-ის კვადრატზე გამროვდება a, ესე იგი ექნება a' x - 2 კვადრატში, პლუს b გამროვდება x - 1-სა და x - 2-ზე, x - 1 / x - 2 და პლუს ამას c, რომელიც გამროვდება მხოლოდ x - 1-ზე. კარგი, ეს გამოსახულება, ესე იგი კაც დავწერეთ გაერთნიშნულიანებული. უდრის აი ამას. ნიტოლი არის ამ გამოსახულების 6x^2 - 19x - 15. კი არა და +15. ეს უნდა გავყოთ ამაზე. x - 1^2-ში. კი არა და, კვადრატში არის x - 2^2-ში. ახლა ნუ ისე დაისაო, ვიცით უკვე, მრიცხვლები უნდა გავუტოლოთ ერთმანეთს, მნიშვნელები აღარ გვაინტერესებს. და მოდი გადმოუწეროთ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ, ესე იგი გვექნება a*x - 2 კვადრატში + b*x - 1*x - 2 + c*x - 1 ტოლი არის 6x^2 - 19x + 15-ის. აი ესე. ახლა ერთერერთი დაგვჩვენია რომ მოიფიქროთ კარგი xები რომლებchitz რაღაცებს გავგვიკრიფოთ. მაგალითად თუ მეტად რომ ავიპოვო b-დაცერო გავაკრო x უნდა იყოს ერთ ისტოლე. როცა ავირჩევ x-ს ერთ ისტოლად, მაშინ s პირდაპირ განულდება, s-ეც პირდაპირ განულდება, იმიტომ რომ აქ მაქვს x-1 ნამრავლში და 1-1 ნულია. აქ მაქვს ასევე x-1. ამიტომ დამრჩება a გამრავლებული 1-2-ის კვადრატზე, ტოლი არის x-19-ს + 15-ის. ახლა 1 - 2 არის -1 კვადრატში არის 1, ამიტომ აქ უბრალოდ ა დაურჩება და ესე იგი ა ტოლი არის რამდენის? ა 15 + 6 არის 21 და ამას -19, ესე იგი ა ტოლი არის 2-ის. ვიპოვეთ რომ ა ტოლი არის 2-ის. კი ბატონო. ახლა მოვზებნოთ, მოდი, თქვაც c. იმიტომ რომ მარტივად ხედავ რომ 2-საც ავირჩიე b-გამინულდება, ხო? ავირჩიოთ x ტოლი არის 2-ის. ამ შემთხვევაში რა მოხდება? განულდება b, ისევ b წევრი იანი წევრი, იმიტომ რომ x - 2 აქვს გამრავლში, დამრჩება a, რომელიც ორი ისტორია გამრავლებული ამაზე. ესე იგი, მექნება ой, არა, სოთა შვი ზაც გაქრება, აქ x - 2 აქვს რაც გაქრება. დამრჩება მარტო c წევრი. ესე იგი, მექნება c გამრავლებული 2 - 1 c რაც 1 არის, ანუ პირდაპირ c დამრჩება. აქ ეს არის 2 - 1. წოლი არის 6 * 4, ანუ 24 - 19 * 2, ანუ 38 და + 15. + 15. რაც ნიშნავს, რომ c ტოლი გამოდის რამდენი? ც ისეთ ერთის, ხო? 24 + 15 არის 39, ხო? c გამოდის 1. და ახლა ერთადერთი მრჩება b პონა. ამიტომ მოდი ჩავსვათ მნიშვნელობები, რაც გვაქვს მიღებული. ჩავსვათ a-ს და c-ს, გვექნება მაშინ ესეთი გამოસახულება, ესე იგი 2j x - 2 კვადრატში + b x - 1 * x - 2- плюс c არის 1, ამიტომ პირდაპირ плюс x და -1, წოლი არის 6x^2 - 19x + 15. აი ესე. კარგი ბატონო. და ახლა მოდი და რამე x ჩავსვათ ნებისმიერ იმისთვის რომ გავიმარტივოთ b-ს მოზებნა, ну ყველაზე კარგი ალბათ ნული იქნება, რომ ნაკლები სათვლელი გქონდეს და თან წევრები რომ არ გაგვიქრეს, ხო, ერთიან ორი რომ ჩავსვა b-ი გაქრება. ამიტომ იყოს ნული. Машина, აქ მექნება 2 გამრავლებული -2-ის კვადრატზე, -2-ის კვადრატი არის 4, ამიტომ აქ მექნება 8. ესე იგი, ეს არის 8. ამას დამატებული, რადგან ნული მაქვს, ეს არის -1 * -2, -1 * -2 არის 2, ესე იგი 2 * b. ამას დამატებული, აქ მაქვს ნული, ამიტომ პირდაპირ -1, ესე იგი ამას -1, ტოლია ა არის კანულდა, ეს კანულდა დამშა 15. 15, კარგი. ახლა მოდი -1 და 8 ეს არის 7, 7 რომ გამოაკლო ორი მხარეს მარჯვნივ დავრჩება 8, ესე იგი 2b-ის 8-ს და აქედან გამოვმdienare b წიწოლი გამოდის 4-ის. ესე იგი, მივიღე რომ a არის 2, c არის 1, b არის 4. ახლა მოდი დავწეროთ ეგ. a არის 2. აი, აი აქ დავწერ. მივიღეთ ესე იგი, რომ არის 2, ანუ 2 გაყოფილი x - 1-ზე, პლუს b არის 4, ანუ 4 გაყოფილი x - 2-ზე და c არის 1. 1 შეფარდებული x - 2-ის კვადრატთან. აი, ასე დაიშლება თურმე ჩვენი საწყისი წილადი. და ეს ზოგადად აი ეს მეთოდი შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერ ხარისხზე, მაგალითად დავწერ უცებ ერთ მაგალითს, რომ მარტო კვადრატებზე არ იცოდეთ და იცოდეთ რომ ნებისმიერ ხარისხზე მუშაობს. თქვათ, მაგxs ნებისმიერი რაღაცა შეფარდებული то რაც x - 100 მეათე ხარისხი იყოს მაგალითად მეათე ხარისხთან ეს წილადებად შეგვიძლია დავშალოთ ასე ეს იქნება a გაყოფილი x - a-ზე პლუს b გაყოფილი x - 100 კვადრატზე პლუს ასე შემდეგ პლუს რაღაც არ ვიცი j არის მეათე მე-მგონი გაყოფილი x - 100 მეათე ხარისხზე ანუ ნებისმიერი ხარისხის ხარისხისთვის შეგვიძლია აი ასე და უშალოთ წილადება და ეს რთული წილად